კვარაცხელია ძალიან მრავალმხრივი ფეხბურთელია. მისი შეძენა 2023 წელს გვინდოდა, როცა მე აქ მოვედი. კვარა აერთიანებს ყველაფერს, რაც კლუბის პროექტშია, ახალგაზრდობას, ბურთთან ერთად ხარისხს, ბურთის გარეშე კარგ დაცვით უნარებს და ძალიან მაღალი დონის ფიზიკურ ფორმას. მას ძლიერი მენტალიტეტი და გამოცდილება აქვს. საუკეთესო ფეხბურთელის ჯილდო მიიღო, თუმცა შეიძლებოდა ის ლივერპულთან შეხვედრაშიც მიეღო. ასე რომ გამარჯვება დავიმსახურეთ. მართალია გოლი გაგვიტანეს, მაგრამ თამაში უბრალოდ უნდა მოგვეგო და ბოლო წუთზე გატანილი გოლი ჩვენთვის არაჩვეულებრივი იყო, რომელმაც თავდაჯერებულობა მოგვცა. ყველა მოთამაშე ჭკვიანი და ამბიციურია. ვცდილობთ ყველა შეხვედრა მოვიგოთ და ყველა შეხვედრაში ვიბრძოლოთ. სამშაბათის შეხვედრებს თუ გადავხედავთ, ყველა დამეთანხმებით, რომ ფავორიტზე ლაპარაკს აზრი არ აქვს. არ აქვს შეხვედრის შედეგს მნიშვნელობა. ჩვენი მიზანი ისევ გამარჯვება იქნება. გვინდა შეტევა, ეს არის ჩვენი იარაღი და ის რისი გაკეთებაც ვილა პარკზე გვინდა. მესამე გოლი მნიშვნელოვანი იყო. საპასუხო შეხვედრაში მეტი სივრცე გვექნება, ვიდრე აქ გვქონდა. ასტონ ვილას მოუწევს მეტი სივრცის დატოვება და საინტერესოა რა მოხდება. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ შემდგომი სიახლეები.